საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაგან. ერთად ევროპისაგან. მოგესალმებით, ტრადიციულად ორშაბათს საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიოში არის გადაცემა ერთად ევროპისაგან. მე მისი წამყვანი ირაკლი ტაბლიაშვილი ვარ. ჩვენ დღეს საუბრობთ იმავე თემაზე, რაზეც წინა გადაცემაში ვისაუბრეთ სხვა პოლიტიკოსებთან ერთად. ეს არის მომძლავრებული რუსული პროპაგანდა. ჩვენი დღევანდელი სტუმრები იქნებიან მართველი პარტიის წარმომადგენლები, პოლიტიკოსი, რომელიც დიდი ხანია ქართულ პოლიტიკოშია, ბატონ ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სატელეფონო ხაზზეა, და პოლიტიკოსი, რომელიც ახლახან შემოვიდა პოლიტიკაში, ბატონ ლევან კობერიძე, რომელიც ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთდება. ჩვენი პირველი სტუმარი არის ირაკლი სესიაშვილი, მაჟორიტორობის დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან, რომელსაც მივესალმები და პირველივე კითხვით მიმართავ. მოგესალმებით ბატონ ირაკლი. მოგესალმებით ბატონ ირაკლი. დავამატებ მაჟორიტარობის კანდიდატი თელავსა და ყვარელში. მაჟორიტარობის კანდიდატი თელავსა და ყვარელში. ბატონ ირაკლი, ფაქტია, რომ ბოლო პერიოდია, მაინც ესე ვთქვა, თქვენი ოპონენტები ასე კითხულობენ, ასე ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მომძლავრდა, მოძლიერდა პროერთის პროუსული პოლიტიკური ძალები, რომლებიც ღიად პროპაგანდირებენ რუსეთთან მეტი თბილი ურთიერთობისა და პრაქტიკულად დაახლოებასაც კი, და მეორეს პროუსული პროპაგანდა. როგორ ფიქრობთ, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების სისუსტის ბრალი თუ პირიქით, მეორე მხრივ, ეს არის ის, რასაც ჩვენ დემოკრატიას ვუწოდებთ, ყოველდღიური საზოგადოების გარკვეული ნაწილი მაინც? ის არის ირაკლი, პირველ რიგში ეს რო დემოკრატიის ხარისხის ამაღლებას უკავშირდება ჩვენს ქვეყანაში, ეს ერთ მნიშვნელოვანია. თუმცა საფრთხე მაინც არსებობს და მეტად. და მეტიც ირაკლი, კი საფრთხეზე ვისაუბრებ ირაკლი. უბრალოდ ვთქვათ, რომ ეს ადამიანები დღეს არ გამხდარან, არის პრორუსული პოლიტიკის მხარდამჭერები. ეს ადამიანები ჩვენს გარშემო იყვნენ. ზოგიერთი მათგანი შიშისქვეშ იმყოფებოდა, ზოგიერთი მათგანი, არ ვიცი, აგროვებდა თავის ენერგიას საბოლოო ჯამში რაღაც პოლიტიკური ნიშა დაეჭირა საპროც. ამიტომ ნუ ვიტყვით, რომ ჩვენი ხელისუფლების დროს რაღაცნაირი ხელშეწყობა ქონათ მათ, არანაირი. არ მითქვამს, მე ვთქვი ბროლს, რომ ესე გამოჩნდა მეთქი, თორე მე არ მითქვი. კი ბატონო, კი. კი ბატონო, ძანეთ. არის თავისუფლება, არის დემოკრატია, არის სიტყვის თავისუფლება და მე მეცაც გეტყვით, ჩვენს ქვეყანაში გაცილებით ნაკლებია რუსული პროპაგანდა ვიდრე ზოგიერთ ევროკავშირის ზოგიერთ ქვეყანაში. პირდაპირ გეტყვით, მაგალითად ჩეხეთში ვიყავი ამასიდან და დაახლოებით პარლამენტის 15% უკავია კომუნისტურ პარტიას, რომელთათვის კუმირი არის პუტინი. და ზუსტად იმ პოლიტიკის გამტარებელია ჩეხეთის პარლამენტში. თუმცა ასევე არის ევროკავშირისები და ნატოსებიც. აი, ეს უნდა მეთქვა ბატონო ირაკლი ამ ჩეხეთის პასუხად. ხომ არ ფიქრობთ, რომ ჩეხეთისთვის ეს არ არის ძალიან ეგზისტენციალური პრობლემა, იმიტომ რომ ჩეხეთს თქვათ ასე მაინც თავი ქუთში აქვს ევროკავშირსა და ნატოში? ზოგადად ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში არჩევანი უნდა გავაკეთოთ ღირებულებებზე და არა ფორმებზე. ჩვენ ღირებულებების გარშემო გვინდა გავერთიანოთ, ჩვენ ევროკავშირში, ნატოში, იმიტომ მივისწრაფით, რომ იქხედავთ ჩვენს თავისუფლებას და ჩვენი ქვეყნის მომავალს. ამიტომ აქ ჩემთვის ღირებულებითი მიდგომები გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე ფორმალური მიდგომები და მეცაც გეტყვით. მე ვერ წარმომედგენია, უბრალოდ არც ჩემ პიროვნებასთან ვერ მოდის ის აზრი, რომ ოკუპანტმა ტერიტორიების გამოაღდინა ჩვენი თანამოძმეები და ჩვენი ნდები დახოცა. ასეთ სერიოზულ პრობლემას უქმნიან ჩვენს ქვეყანას და ჩვენ რაიმე ტიპის სიმპათია გაგვაჩნდეს ამ სახელმწიფოს ან მის პოლიტიკის მიმართ. მე ამას ვერ ხვდები, ამიტომ ჩემთვის ამ შემთხვევაში ღირებულებითი დამოკიდებულება გაცილებით მნიშვნელოვანია. აქ არის ირაკლი ორი სახის ბრძოლა გასაანალიზებელი. ერთი არის, რასაც წინა ხელისუფლება ეწეოდა და ეს იყო ჩემი აზრით გათვლილი მხოლოდ პირაზე, როცა სიტყვით ებრძოდნენ ოკუპანტებს და ვისაც შეიძლება მართლა პროუსული პოზიციები ჰქონდა, მათ წინააღმდეგ იყენებდნენ სახელმწიფო ძალაუფლებას, ზოგის დაშინებით, ზოგის გაჩუმებით, ზოგის დაჭერით, ზოგისთვის იარაღის შადებით, რამაც საბოლოო შედეგში არა შედეგი გამოიყო, რამეთ მე ვფიქრობ ზოგიერთი მათგანი გააძლიერა კიდევაც ასეთ მიდგომებს.
მეორე არის ჩემთვის რაც ყველაზე ახლოს არის და მისაღებია და ვფიქრობ რომ ხეთ თქვენი ხმა გაითიშავთ სუდია და ბებრძოლოთ ამით ჩვენ ვუთხრათ რა არის კარგი კარგი არის ის საითესკენაც მივისწრაფით კარგი არის ის დემოკრატიული ღირებულებები ადამიანის თავისუფლებები ესაა მთავარი ამიტომ ჩვენი ბრძოლა რუსულ პროპაგანდასთან ძალიან მარტივად გამოიხატება იმით რომ ჩვენ ხელი მოაწერეთ ასოცირების შეთანხმებას ჩვენ ნატოსთან გვაქვს ინერციული კავშირი ჩვენ საქართველოს ნატოს საწვენი ცენტრი შევქმნით მისი მიმოს გვექნება გვექნება განათლება ევროპული სტანდარტის გვექნება სტუდენტების გაცვლა გვექნება ძალიან ძლიერი პროფესიული სასწავლებლები. მესმის, ბატონო ირაკლით, ჯეროვანი არგუმენტებია, მე არ გეკამათებით ის რომ ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი ან ნატოს საწვლელი ცენტრი გაიხსნა საქართველოში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენი სახელმწიფოს ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოს. მეორე მხრივ, მინდა გითხოთ ამგვარი რამ. თქვენ საფრთხეებზე არაფერი გითქვამდა მე დარწმუნებული ვარ, რომ იყვით კიდეც, მაგრამ მოდი სხვაგვარად, სხვა ჭრილში გითხავთ, შემოგთავაზებთ ერთ საკითხს. ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში გადის ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლის ამგვარი მონოლოგი, თქვენ ალბათ გინახავთ, როდესაც ეს წარმომადგენელი იმუქრება და ამბობს ეს რაღაცას, რომ ჩვენ ნამგლით გამოგჭრით ხელს და ჩაკუჩით თუროთი გაგიხეთკავთ თავს. ეს პრორუსული პოლიტიკური ზალა, პოლიტიკური ზალის წარმომადგენელია. მე არ მინდა გითხრათ, რომ მაინც და მაინც იმის გამო, რომ მას ამგვარი იდეოლოგია აქვს, რაღაცა შეზღუდვა, რაღაცა მექანიზმი უნდა ამოქმედდეს მის ძინააღმდეგ. მაგრამ აი ესეთი მუქარები არ ქმნის მინიმუმ არასტაბილურობის ან საფრთხის განცდას უშუალოდ თქვენთვის ან მართველი პარტიისთვის ან საზოგადოებისთვის მთლიანად. ის არის ბოლოს ხო მიმიხვით ვისაც გულისხმობ ბატონო იაკლი? არა ვერ მიხვით, სიმართლე და არ მინახავს ეს. კეთილი, ვალერი კვარაცხელია თქვა ეს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი. ხო, მე სხვათაშორის ბოლო 4 წელიწადში რაც ჩვენს ქვეყანაში გამოიკვეთა და მე ამას მივესალმები, ეს არის ის რომ დემოკრატიული მართლობის პერიოდში ძალიან ბევრი რამის ღია ილუსტრაცია ხდება და ეს ცუდი არ არის. ჩვენმა საზოგადოებას, ჩვენ საზოგადოებას მინიმუმ უნდა ჰქონდეს საკმარისი ობიექტური ინფორმაცია, რომ გააკეთოს სწორი ანალიზი და საბოლოო ჯამში სწორი არჩევანი გააკეთოს. მათ შორის რაც თქვენ რეკლამის ასე ვთქვათ ფორმა მოიყვანეთ, რომელიც მე არ მინახავს. არა, რეკლამის ფორმა ეს მისი მონოლოგი იყო, გადაცემა აქვს იმ ადამიანს. ეს მონოლოგი მე იმ ნაწილში მომწონს, რომ ადამიანმა საკუთარი თავის საკუთარი პოლიტიკური მიდგომების ილუსტრაცია მოახდინა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა საგადმოაზროვნე ადამიანი ადეკვატურად შეაფასებს ვისთან გვაქვს საქმე და ვის არ უნდა მისცეს მინიმუმ ხმა, ხო? ესეთი თავისი თუ ამ კუთხით მოატრიალეთ ბატონო იაკლი კი, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ ეხლა როცა ადამიანი ემუქრება სხვა ადამიანებს თავის გაჩეჩქვითა თუ ხელის გამოყადვით, პრობლემაც არის. და ყოველასთან გვაქვს საქმე, რა თქმა უნდა, სამართლდამცავები ჩაერევიან, მაგრამ მოდით ერთი საკითხი რაც მინდა კიდევ დავამატო. ამ ასე ვთქვათ საერთო ჩვენწუხილს რუსულ პროპაგანდას არის წინასაარჩევნო პერიოდი. და როგორც წესი, ჩვენ ქვეყანაში წინასაარჩევნო პერიოდი ოფიციალურად შეიძლება 3-4 თვით ადრე დაიწყო, მაგრამ რეალურად 2 თვეა, ხო, 1 თვეა, დიახ. მზადება, ამ მზადება ხდება ხოლმე. თავისთავად ცხადია, გვინდა თუ არ გვინდა, პრორუსული ნიშა არის ზოგიერთ პოლიტიკოსთვის მიმზიდველი და შეიძლება ითქვას, რომ ასათვისებელიც. ეს უფრო წმინდა პოლიტიკური ბიზნესის თვალსაზრისით გაცვლაკეთდება, ვიდრე მე შეიძლება წარმოვიდგინო, რომ აქ ვინმე გაბედავს და რა პროგრამა. მომიტევით ბატონო იაკ, დავაზუსტოთ, რას ნიშნავს ბიზნეს გათვლა? ისინი ინექციებს ელოდებიან უცხოეთიდან თუ? პოლიტიკური პოლიტიკოსები თვლიან, რომ არის პრორუსულად განწყობილი საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელმაც მას შეიძლება მოუტანოს სკამი პარლამენტში. დიახ, ეს არის მათი პოლიტიკური ბიზნესი. შეიძლება სხვა ბიზნესთანაც აქვს საქმე ბატონო იაკლი, მაგალითად იმასთან, რომ скептикостан критикоста азрит моргвеули усაფრთხოების სისტემების გათვალისწინებით ისინი ინექცირებული ფინანსური ინექციებს გულისხმობ არიან საზღვარგარეთიდან კერძო ჩრდილოეთიდან ფინანსდებიან ამ თვალსაზრისით ხوار არიან ისინი თქვათ შტა მომართულებია ესეც ხوار უნდა და ესეც ხوار არის მათი ბიზნესი მეორის არ გამორიცხავს ეს შეიძლება კომპლექსური ინტერესების არსებობდეს შეიძლება ვიღაცა სფულის გაძლიერებას უნდა ეს და კიდევ სხვა და სხვა ინტერესები იყოს მაგრამ აგრასთან გვაქვს საქმე.
ხშირად საუბრობთ ხოლმე კვლევებს. დიახ. და თქვენ თუ კვლევებს დააკვირდებით, ამ კვლევების ჩაშლის დროს უკვე იკვეთება თუ ძირითადად ვინს იზიდავს პრორუსული ასე ვთქვათ პოლიტიკა და ინტერესები. და აქ ნახავთ, რომ სამწუხაროდ ეთნიკური უმცირესობები უფრო არიან გამოკვეთილი პრორუსულად განწყობილები. და ამას თავისი წარსული ფესვები აქვს. მათ შორის ძველი სამხედრო ბაზების ირგვლივ მცხოვრები ადამიანები, მათ შორის ის ადამიანები, ვისაც ორომაგი მოქალაქეობა აქვს და რუსული პასპორტებიც აქვს და მათ რუსეთთან გარკვეული ნათესაური თუ ბიზნეს ინტერესები გააჩნიათ. საერთოდ მე ვურჩევ ჩვენ მოსახლეობას, თითოეულ ჩვენთან ადამიანს, რომ ამის ანალიზი გააკეთოს, რომ ეს ობიექტური მოცულობები არსებობს. და რეალობას არ უნდა გავექცეთ. ჩვენ თუ გვინდა რომ ავაწყოს უმკურნალოდ, მინიმუმ სწორი დიაგნოზი უნდა დავსვათ. ამიტომ საერთო ჯამში, როცა ჩვენ საუბრობთ პროპაგანდაზე ან იმაზე, რომ ხომ არ იმატა მოსახლეობის იმ ნაწილმა, რომელიც პროსულოთ არის განწყობილი, ამ შემთხვევაში უნდა გავიაზროთ პირველი, რომ ქვეყანაში დემოკრატია, მეორე ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს გარკვეულ ჯგუფებში უფრო მომეტებულია და ამ მიმართულებით სახელმწიფო საკუთარი რესურსია გამოსაყენებელი და ღონისძიებები აქვს გასატარებელი და მესამე არჩევნების დროს ეს ყველაფერი მძაფრდება. მადლობა ღმერთს, განწყობა მე პირადად მაქვს, რომ არჩევნების შედეგად ზედეგად ქართული საზოგადოება კაფიო პროდასავლურ ძალებს ხარ დაუჭერს და ეს ფლიანად გამოაცლის იმ მოტივაციას იმ ძალებს, რომლებიც ასე ვთქვათ ცდილობენ რომ პრორუსული ნიშით რაღაცას ბატონიაგლი თქვენ და ბოლო კითხვა პრაქტიკულად თქვენ ახლა ხან რამდენიმე წამის წინ ახსენეთ რომ თქვენ გაქვთ იმედი რომ კაფიო პროდასავლურ ძალებს ხარც დაუჭერს ქართული საზოგადოება, თქვენი ძირითადი პოლიტიკური ოპონენტი ნაციონალური მოძრაობა, ანუ ყოფილი ხელისუფლება ასეთად მიგაჩნიათ? მე ნაციონალურ მოძრაობას პროდასავლურ ძალებს არ უწოდებ. თუმცა იმედი გამოთქვით, რომ საზოგადოება დაუჭერს მხარს პროდასავლურ ძალებს სწორედ. მე არ უწოდებ მე პროდასავლურს, ნაციონალურ მოძრაობა პროდასავლური ძალა არ არის. ეს არის ფარსი. პროდასავლურობა გამოიხატება მინიმუმ იმ ღირებულებების პატივისცემით, რასაც ქვია ადამიანის უფლებები, დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება, დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა და ასე შემდეგ. ეს ის ძალა იყო, რომელიც ყველაფერ ამას ებრძოდა. თუმცა რაფერ დროშას აიფრიალებდნენ ზუგს უკან და რის ფონზე დადგებოდნენ, ეს შემთთვის ირაკლი ბოლო კითხვა იყო. ამიტომ ნაციონალური მოძრაობა არათუ პროდასალურია, არამედ მე ვფიქრობ, რომ ანტიდასალურიც არის, იმიტომ რომ ის სწორედ ღირებულებების ძინააღმდეგ მიდიოდა. და ბატონო ირაკლი, პრაქტიკულად ბოლო კითხვა, რა მოლოდინი გაქვთ ღიად პრორუსული, აი ის პოზიციონირებს პრორუსული გზავნილებით მათთან დაკავშირებით? როგორ ფიქრობთ, ერთი ან რამდენიმე მათგანი, მაგალითად მეჭიაურის პარტია, რომელიც ამბობს, რომ ის გადალახავს 5%-იან ბარიერს, ან სხვები, არ დაგვაკონკრეტდეთ, გადალახავენ თუ არა და იქნებიან თუ არა ფაქტორები მომავალ პარლამენტში? ისა აქ პრორუსულ განწყობებთან მიმართებაში გარკვეული პოლიტიკოსები და პოლიტიკური ჯგუფები ერთგვარ სპეკულაციასაც ეწევიან. ბევრი მათგანი ერიდება ღიად განაცხადოს, რომ ის პრორუსული ძალა და ცდილობს, რომ ეს ყველაფერი ამომრჩევლს მიყიდოს როგორც პროქართული. თუ დაგვირვები ხართ, ზოგიერთი მათგანი საუბრობს ნეიტრალიტეტზე, ზოგიერთი მათგანი უბლოკო სტატუსზე, ზოგიერთი მათგანი კითხვის ნიშანს ხსოვს რიტორიკულს, შეიძლება ითქვას, რომ რა მივიღეთ დასავლეთისგან და ამით ერთგვარად ზემოქმედებს იმ გრძნობებზე, რაც მოსახლეობა შეიძლება ბუნებრივად აწუხებს. ამიტომ პირველ რიგში ჩემთვის ყველაზე მთავარია, რომ თქვენ მაგალითად როგორც მედია საშუალებამ საზოგადოებას თან ერთად სწორი ანალიზი გააკეთოთ ამ ყველა ამ ასეთი პოლიტიკური მიდგომების ან პოლიტიკური სტრატეგიის უკან მის მიღმა რადგან. ზოგიერთი პოლიტიკური ძალა მაგალითად გვეუბნება, რომ ჩვენ მაგალითად
ჩვენი მეზობელი ქვეყნის გენოციდი უნდა აღიაროთ. თითქოს ეს უკავშირდება ადამიანის უფლებებს, თითქოს ეს უკავშირდება რაღაც ისტორიულ მოვლენას, მაგრამ ამის უკან დგას საერთაშორისო ურთიერთობები და პოლიტიკა, რომელიც ჩვენ პირდაპირ თუ არაპირდაპირ გაგიყვება. არა, ისტორიულ მოვლენას თითქოს არა, ისტორიულ მოვლენას უკავშირდება, ეხლა რამდენად შეობაზებთ გენოციდთან ან გარშეობაზებთ, ეგ ცალკე თემაა, თუ გულისხმობთ სამხრეთის. ხო, აქ მეტნაკლებად ჩემთვის აშკარა არის, რომ ჩვენი ამომრჩევლის ასე ვთქვათ არჩევანზე ზემოქმედება ხორციელდება შეფარვით. და ესეც პოლიტიკური სტრატეგიის მათი ნაწილია, თუმცა ჩვენ ყველამ ერთად ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქვა და მე არ მოვერიდები რომ თქვა რომ ეს ყველაფერი ჩვენ გაგვიყვანს რუსულ ორბიტაზე და ვისაც რუსული ორბიტა იზიდავს მასაც უნდა აუხსნათ რომ ეს ქვეყანა რა ვითარებაშია, რას ნიშნავს ოკუპაცია, რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნისთვის მომავლის წარმოება და რას ნიშნავს ეს ჩვენი შვილებისთვის და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. რაც უფრო მეტი ღია საუბარი გვექნება საზოგადოებასთან, ვერანაირი პროპაგანდა ვერ მოგვერება. ამიტომ ჩვენ ჩემთვის თავი არის, როცა მე ჩემ ამორჩეულს ველაპარაკები, ვეუბნები, რომ ჩვენ აქეთ მივისწრაფეთ, იმიტომ რომ გვინდა თავისუფლება, გვინდა კეთილდღეობა, გვინდა მშვიდობა, გვინდა უსაფრთხოება, გვინდა საერთძლიერი ოჯახი და გვინდა გზელვადიან პერსპექტივაში ვიყოთ დაცული და უზრუნველყოფილი. ამიტომ ისაც დღეს გვაქვს ოკუპაციით, ოკუპაციის საფრთხით, მომავალის საფრთხით, აი ასეთ არჩევას აკეთებენ, როცა პროცესულ ძალებს ხარს უჭერენ. იმაზე უარესი, აი აფხაზეთი დღეს ამ მდგომარეობაში არის, რომელიც იმყოფება ასევე აფხაზების ოკუპაციის პირობებში, რომელიც არის სამწუხაროდ გაპარტახებული და არანაირი პერსპექტივები არ აქვს და რუსული ჩექმის ქვეშ არის, იგივე მომავალს თავაზობენ ჩვენი ოპონენტები რიგ შემთხვევებში. შეფარვით. რაც შეფარვით არის, ამას ყველაფერს თავის სახელი და დავარქვა და მე ვფიქრობ ამის შემდგომ საზოგადოებას ნამდვილად არ გაუჭირდება რომ სწორი არჩევანი გააკეთოს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ირაკლის სესიაშვილი, ყვარელსა და თელავში დეპუტატობის მაჟორიტარი კანდიდატი მართველი პარტიიდან ქართული ოცნებიდან იყო ჩვენი სტუმარი. მე მას წარმატებას ვუსურვებ, ხოლო ჩვენ ალბათ უახლოეს წუთებში შემოგვიერთება დეპუტატობის კიდევ ერთი კანდიდატი, სიმართლე გითხრათ არც მისი საარჩევნო ოლქი ვიცი ესე ზეპირად, მაგრამ ის ახალი პოლიტიკოსია, ახლად შემოსულია პოლიტიკაში, ბატონ ლევან კობერიძე, რომელიც ამავე თემაზე ისაუბრებს. ფაქტია, რომ ბოლო პერიოდია, მე ვეთანხმები ერთის მხრივ დეპუტატობის კანდიდატს ყვარელიდან და თელავიდან, ბატონ სესიაშვილს, რომ ეს ბოლო პერიოდში მოხდა მათ ილუსტრაცია და ეს შესაძლოა კარგიც არის, მაგრამ მეორე მხრივ ბატონ ირაკლის არ უსაუბრია და დარწმუნებული ვარ ასეც ფიქრობს, რომ ეს გარკვეულ საფრთხეებს შეიცავს ჩვენთვის, საზოგადოებისთვის, რომელსაც არ აქვს, რომლის ნაწილსაც, ну, ესე ვიტყვი, არ აქვს სრული წვდომა ობიექტურ ინფორმაციაზე და ძალიან დიდია ეს ეგრეთ წოდებული რბილი ძალის ზემოქმედება რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ბატონ ლევან კობერიძე ჯერჯერობით არ არის ხაზზე. ჩვენ კი ვისაუბროთ იმაზე, რომ 2016 წლის დარჩენილი პერიოდის საქართველოს ევროატლანტიკური და ევროპული გამოწვევების თვალსაზრისით იქნება ძალიან საინტერესო. ოპტიმისტები კვლავაც ვარაუდობენ, რომ მიმდინარე წლის ადრეულ შემოდგომაზე საქართველოს საზოგადოებისათვის, მოქალაქეებისათვის ხსნილი იქნება გზა ევროპისაკენ. ბატონ ლევან კობერიძე, ახალი პოლიტიკოსი, ახალი სახე არის ჩვენთან ხაზზე. მოგესალმებით ბატონ ლევან, მე არ მახსოვს თქვენი საარჩევნო ოლქი, მომიტევეთ ისევე როგორც არ მახსოვდა ბატონ ირაკლის სესიაშვილის. გამახსენეთ და კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გამარჯობა ბატონო ირაკლი, მადლობა მოწვევისთვის. გდანის 22 უბანი, რომელიც შედის მუხიანისა და გდანის ნაწილი დასახლება. რატომ შეეჭიდეთ თქო? ჩვენ კი ვსაუბრობთ ევროატლანტიკურ არჩევანზე და ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ თემაზე რუსული პროპაგანდა და მისი გავლენა, მაგრამ მაინც ამ კითხვით დაიწყე ბატონ ლევან, რატომ გადაწყვიტეთ მაინც პოლიტიკაში შესვლა თქვენ, პირმა რომელმაც მნიშვნელოვანი ნაწილი თქვენი ცხოვრებისა პოლიტიკის მიღმა, პოლიტიკის მიღმა მოღვაწეობდით, ბიზნესით, სხვა საქმიანობით იყავით დაკავებული, რატომ და მით უმეტეს ეს რთული ობანი თქო მაინც ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ისირო დიდი რაოდენობის მოსახლეობა ამ რაიონებში, ამ კონკრეტულ ამ უბნებში.
კი ბატონო, ესე იგი პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ პოლიტიკა იმდენად მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ ყველა ჩვენთაგან ის ხოვრებას ეხება გარკვეულწილად. ეს რაც ეხება იმას, რომ რამდენად განკენებულია ზოგადად პოლიტიკა ხოვრება ჩვენი რეალური ცხოვრებისაგან. მეორე და ყველაზე მთავარი არის ის, რომ მქონდა სურვილი, რომ შევსულიყავი ქართულ პოლიტიკაში, გზნობი მძალას ჩემში, რომ შემიძლია პოლიტიკაში საკმაოდ წარმატებული ვიყო. ქართულ ოცნებასთან ერთად იმდენად, რამდენადაც ვიზიარებ იმ ღირებულებებს, რომელიც გააჩნია ამ პოლიტიკურ ძალას. რაც შეეხება ამ რთულობას, სწორედ იმიტომ, რომ ვთვლი, რომ პერიფერიული, ეს პირობითად დავარქვათ, ქალაქის უბანი უნდა იყოს იმდენად პრესტიჟული და იმდენად საინტერესო, რომ არამარტო იმ უბანში მცხოვრებ ადამიანებს, არამედ ქალაქის სხვა უბნების მაცხოვრებლებსაც, თუნდაც ცენტრალურისაც უნდა უნდოდეთ ამ უბნებში ცხოვრებაც, გართობას და საქმე. არაშოლური პასუხია ბატონლებო, ერთი კითხვა მაქვს ამავე თემასთან დაკავშირებით. ყველა დეპუტატობის ყველა კანდიდატი ყველა პარტიიდან, მაინც ესე ვიტყვი ალბათ თქვენს და ნუ თქვენი კონკურენტი პარტიების წარმომადგენლები იმავე ოლქში, სხვა ოლქებში, სხვა უბნებში, ყველანი დადიხართ, მომიტევეთ ამ ზმისათვის და საუბრობთ იმ სოციალურ ან ყოფით პრობლემებზე, რომლებიც აქვს ამა თუ იმ უბანს, გლდანს და გლდანის რომელი უბანს, ზესტაფონს და ზესტაფონის რომელი უბანს, არ ვიცი, ახმეტას და ახმეტის, ან თელავის თუ თელა. სოციალური და ყოფითი პრობლემებია. მაგალითად, საუბრობთ წყალგაყვანილობა რო არ არის კარგად გაკეთებული, ან გაზი რო არ არის რომელიმე სოფელში, ელექტროენერგია რო იშვიათ. რამდენად არის ეს პოლიტიკური ორგანოს, საქართველოს პარლამენტის წევრის ფუნქცია, რომ გამოასწოროს კანალიზაცია თუ წყალმომარაგება ამა თუ იმ რაიონში? ხომ არ ჯობია, რომ ადამიანებმა უფრო ზოგადი თემებით, მაგალითად კურსის თაობაზე ან ეკონომიკის გამოსწორების თაობაზე, ზოგად სტრატეგიულ საკითხებზე ისაუბრონ და არა ესოდენ წვრილმანებზე, რაც ცხადია, მნიშვნელოვანია იმ უბნისათვის, მაგრამ ამისთვის არ მიდიან საბოლოო ჯამში დეპუტატები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ამ კითხვისთვის და პირდაპირ გეტყვით, რომ დიდი სიამოვნებით დაგპატიჟებ ჩემ შეხვედრებზე მოსახლეობასთან. აი დღესაც იმართება 7 საათზე, 8 საათზე ყოველდღიური შეხვედრებია. დიდი სიამოვნებით მოგიწევთ ნებისმიერ შეხვედრაზე, რომელზეც თქვენ მოგესურვებათ და თქვენ იქ მოისმენთ სწორედ ამ კითხვის პასუხს. და მანამდე წინასწარ გეტყვით, რომ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გუნდის წევრები, მე პირადად როდესაც დავდივართ შეხვედრებზე მოსახლეობასთან, საუბრობთ სწორედ რომ არა მხოლოდ ყოფით პრობლემებზე, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყოფითი პრობლემები არის რა თქმა უნდა ჩვენი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი და მათზეც საუბრობთ, მაგრამ რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მე მგონი ცოტათი შეიძლება ჩავიკეტეთ რაღაც ჩვენს მოსახლეობასთან ხედვასთან მიმართებაში, თუ რაზე საუბრობს ჩვენი მოსახლეობა. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მოსახლეობა გაცილებით მეტ საუბრობს სწორედ ევროინტეგრაციაზე, გაცილებით საუბრობს სწორედ პოლიტიკურ უფრო ფართო თემებზე და გაცილებით მეტ საუბრობს და გვეკითხება აზრს, ხედვას და გვისვამს კითხვას სწორედ უფრო ფართო პოლიტიკურ საკითხებზე, ვიდრე თუ მხოლოდ ყოფითი თემებია. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს მოსახლეობა და ამორჩეველი ძალიან გაზრდილია თავისი პოლიტიკური ხედვების თვალსაზრისით და გაცილებით უფრო საინტერესო კითხვებს სვამს, ვიდრე დაუშვათ მხოლოდ ყოფითი თემებში. ძალიან კარგი, თქვენ მიკარდახეთ ერთგვარად ის თქვენივე პასუხში, თქვით ის რა თემასაც მე უნდა შევხებოდი თქვენი ნებისმიერი პასუხის შემთხვევაში. თქვენ მითხარით, რომ საზოგადოება ამორჩეველი და მე მივესალმები ამორჩეველს საერთოდ ამ თუ სხვა რაიონებში ამ ფართო სპექტრით, ფართო თემატიკითაც ინტერესდება. მაგალითად თქვენ თქვენვე თქვით, რომ ევროატლანტიკურ არჩევანზე, ევროპულ გზაზე არის ხოლმე ხშირად შეკითხვები. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ერთი წვრილი საზოგადოებისათვის? პირველი კითხვა და გეკითხებიან თუ არა ისინი ჩვენი გადაცემის თემაც ეს არის რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, იმ საფრთხეებთან, რომელსაც საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი გრძნობს. რუსული პროპაგანდა არა მხოლოდ ჩვენთვის არის ეგზისტენციალური გამოწვევა, არამედ აღმოსავლეთ ევროპისთვისაც. წინა სტუმართან, ბატონ სესიაშვილთან მე კი ვთქვი ჩეხეთის მაგალითზე, რომ ჩეხეთს თავი ქუჩი აქვს, ჩვენ თავი ქუჩი ჯერაც არ აგვაქვს, ბატონ ლევან.
დაკითხო რაში მდგომარეობს. კითხვა მდგომარეობს იმაში, გეკითხებიან თუ არა ისინი რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით გრძნობენ თუ არა იმ საფრთხეებს, რომლებიც მოდის რბილი ძალის თუ ხეში ძალის საშუალებით რუსეთის ფედერაციიდან და ჩვენ დეპუტატობის კანდიდატებს ფრთხოვთ თქვენ, რომლის შეხვედრაც მე აუცილებლად მოვალ სხვა პარტიების წარმომადგენელთა შეხვედების ასეც მივალ, რა პასუხს აძლევთ ამას, როგორ ვუპირისპირდებით ამ ყველას? გასაგებია, გიპასუხებთ. ანუ რომ თქვათ, რომ ასე პირდაპირ რომელიმე შეხვედრაზე ჩემთვის დაუსვამთ კითხვა პირდაპირ გაძლიერებულ რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით, ჩვენი პოზიცია როგორი არის, ესეთი ნამდვილად არ მქონია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ადამიანები საუბრობენ ევროპულ არჩევანზე საკმაოდ ბევრს, აქვს ძალიან ბევრი კითხვები ამასთან დაკავშირებით. აინტერესებს თუ რაში გამოიხატება მათთვის ეს ევროპული, რაში შეიძლება გამოიხატოს მათთვის და ქვეყნის ეს ევროპული არჩევანი, რა ასე ვთქვათ, კონკრეტულ სარგებელს მიიღებენ ადამიანები სწორედ ამ ევროპული გზისაგან. აი ეს კითხვები ნამდვილად საკმაოდ ბევრი არის და მინდა გითხრათ ერთი, რომ რაც მე საბეჭდილება დამჭა და რასაც ვხედავ და რაზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე, რომ ადამიანებს საქართველოს მოსახლეობის ძირითადი მოთხოვნა არის პროგრესი და არის მისი პირადი კეთილდღეობა. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროპულ გზაზე, რომელიც თელმა საქართველომ აირჩია ფაქტობრივად უმრავლესობით, ეს სწორედ არის კეთილდღეობისაკენ მიმავალი გზა. ანუ ევროპული გზა, ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ რაღაც გარკვეული თვითმიზანი, ეს არის პროგრესი. და როდესაც ჩვენ საუბრობთ წარმატებულ ევროპაზე, ეს პირველ რიგში ეს არის სოციალურად კეთილდღეობით გაჯერებული ევროპა. და უსაფრთხო საუბრობთ, როგორი ქვეყანა გვინდა რომ გავხდეთ სიტყვაზე ვთქვათ სოციალურ კეთილდღეობის თვალსაზრისით, მოსახლეობის უმრავლესობას ჩვენს ალბათ პოლიტიკოსებს და ნებისმიერ მედიის საშუალებებს ალბათ გვახსენდება ის პირველ რიგში სოციალური კეთილდღეობით დამშვენებული ევროპა და ეს უნდა იყოს ალბათ ჩვენი მთავარი ორიენტირება. თუმცა დამეთანხმეთ ბატონ ლევან, რომ სოციალური კეთილდღეობით დამშვენებული ევროპის პარალელურად იმავე სივრცეში არსებობს უსაფრთხო ევროპაც და ვარქვათ ესე, მე ახლა თანამედროვე გამოწვევებს არ მივიღებ ხედველობაში, როგორიც არის ტერორიზმი, მაგრამ საბოლოო ჯამში ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე ევროპის კეთილდღეობის არქიტექტურა, რომელზეც ესე გაამახვილეთ ყურადღება. ბუნებრივია, უსაფრთხოება არის ის უპირობო ამოსავალი წერტილი, რომლის გარეშეც ქვეყნის განვითარებაზე საუბარი პრაქტიკულად შეუძლებელია. მათ შორის კეთილდღეობის მიღწევას და მათ შორის კეთილდღეობის მიღწევას, ბუნებრივია, და სწორედ ამდენად მართებს საქართველოს, განსაკუთრებით საქართველოში მოღვაწე პოლიტიკოსებს, მოსახლეობას, მედიას განსაკუთრებით თავის აზრების გავრცობაში, სწორედ იმაზე საუბარი და ამ აქცენტებზე საუბარი, რომელიც სწორედ არის მიმართული პირველ რიგში ამ უსაფრთხოების გარანტიებისა და უზრუნველყოფისაკენ. ბუნებრივია, რომ ეს იქნება ის თავარი თემა, რაზეც ჩვენ იგივე მომავალ პარლამენტში უნდა გავაკეთოთ აქცენტები. და ბატონ ლევან, პრაქტიკულად ბოლო ან ბოლოს წინა კითხვა, DCFTA, ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ხელშეკრულება ევროკავშირთან. როგორ ფიქრობთ, ის რასაც მოვაწერეს ჩვენ ხელი ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში და ღრმა და ყოვლისმომცველი ხელშეკრულება კონკრეტულად, რომელიც უზარმაზარი ბაზრის წინაშე გვაყენებს, ბაზარს გვიხსნის, ჩვენ კომუნიკაციის ბაზარსაც და სავაჭრო ბაზარს პირველ რიგში, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტურად იყენებენ ჩვენი მეწარმეები ამ ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენ მაინც ბიზნესიდან მოდიხართ პოლიტიკაში, ერთი და მეორე მხრივ, რამდენად არის სახელმწიფოს მიერ ერთის მხრივ ახსნა განმარტებითი სამუშაოები ჩატარებული, ხოლო მეორის მხრივ ხელშეწყობის სხვა მექანიზმები ამოქმედებული იმისათვის, რომ ფერმერმა, გლეხმა, მეწარმემ უფრო იოლად შეაღწიოს მნიშვნელოვან ევროკავშირის ბაზარზე? კი ბატონო, სახელმწიფოს მოვალეობა, მთავრობის მოვალეობა არის პირველ რიგში პირობების შექმნა ქვეყნის განვითარებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოსტულატი, რომელიც არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს, და სწორედ მსგავსი ტიპის ხელშეკრულებების გაფორმება და მათზე მუშაობა არის ნებისმიერი მთავრობის ვალდებულება. რომ მან შეუქმნას პირობები, იქნება ეს ბიზნეს თუ კონკრეტულ თითოეულ ადამიანს განვითარებისათვის. მსგავსი ტიპის ხელშეკრულების არსებობა სწორედ ხსნის ამ შესაძლებლობებს და თითოეულ მცირე მეწარმესაც კი უხსნის შესაძლებლობებს ლობას, რომ მოხდეს ისეთი ტიპის ბაზარზე, როგორიც არის ევროპის საკმაოდ მაღალი მოთხოვნების მქონე ბაზარი და მაღალი სტანდარტების მქონე. აქედან გამომდინარე, ხო, თვითონ უკვე მეწარმეების მარიფაძე, შნოზე,
მარკეტინგულ აქტივობაზე და პროფესიონალიზმზე დამოკიდებული, რამდენად სწრაფად მოხდებიან ამ სწორედ ამ არის თუ არა ევროკავშირის ბაზარი ალტერნატივა რუსული ბაზრისა, ბატონლევად. რუსული ბაზრის ესეც წარმოაჩენენ ხოლმე ხშირად, რომ რუსული ბაზრის ალტერნატივაა ევროკავშირის ბაზარი. არა მხოლოდ ევროკავშირის ხაშვის, თქვა ღვინოსთან იმართება, შეიძლება ჩინური ბაზარიც კი ამ თვალსაჩინო იყოს ძალიან საინტერესო, თუმცა რამდენადაც შეიძლება ცნობილი ის ძალიან მზარდია ყოველ შემთხვევაში ღვინოსთან იმართება. ესე შეპირისპირება შეიძლება თუ არა თქვენი აზრით? მე ესე ვიტყოდი, როგორც ადამიან, რომელსაც ან საკმაოდ დიდი ხანი იმუშავა ბიზნესში, მათ შორის ღვინის ინდუსტრიაში, ნებისმიერი ახალი ბაზარი არ შეიძლება იყოს განხილული როგორც რაიმის ალტერნატივა. სწორედ ახალი ბაზარი არის სწორედ ის ბაზარი, რომელიც ქმნის ახალ დამატებით შესაძლებლობებს. შესაბამისად, თუ ჩვენ ახლა ამას პოლიტიკურ კონტექსტში ვიხილავთ, პოლიტიკურ კონტექსტში განვიხილოთ, დიახ, თუ პოლიტიკურ კონტექსტში თუ გადავიყვანთ, სასურველი არ არის ხოლმე, რა თქმა უნდა, ბიზნესისათვის პოლიტიკური რისკების, ასე ვთქვათ, მე ზედმეტად გადაჭარბებულად აკიდება და პოლიტიკური რისკების შემო. მე ხომ მიცნობთ, მე ხო სუესში გადამყავს ხოლმე, დიახ. თუმცა სამწუხაროდ ბუნებრივია, რომ ცხოვრება ამას თავისთავად აკეთებს ხოლმე საკუთ ხშირად. პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, რისკად პოლიტიკურ ალტერნატივად თუ შემოვიყვანთ, რა თქმა უნდა არის და შესაძლებელია რომ გახდეს კიდე უფრო მეტი მუშაობა. თუმცა მე მაინც ესე ვიტყოდი, რომ ნებისმიერი ახალი ბაზარის ეს არის უბრალოდ მეტი შესაძლებლობა კიდევ კონკრეტული მეწარმისათვის და კონკრეტული ბიზნესისათვის და ისეთი განვითარებული ბაზარი როგორიც ევროპა, ეს არის შანსი კიდე უფრო მეტად განვითარდეს თვითონ მეწარმე. ამდენად ჩვენ ფაქტიურად უფლებაც კი არ გვაქვს, რომ ეს შესაძლებლობები არ გამოვიდეს. თუმცა არსებობს ალბათ პრიორიტეტთა იერარქია, დავარქვათ ესე, ბატონ ლევან, ახალი ტერმინი ალბათ. მესპირულად მესმის გულწრფელად გეტყვით, სადაც პრიორიტეტულ ბაზართა შორის უპირველესი ალბათ არის მაინც არა მხოლოდ ტრადიციული, რომელიც იღებდა და იღებს ჩვენ პროდუქციას, თუმცა გარკვეული პრობლემებით, თქვენ ჩემზე კარგად მოიხსენებათ, არამედ თქვათ ახალწოდ ახალი ბაზარი ევროკავშირის ბაზრის სახით. აი ისიც რა, ამაზე საუბარმა შეიძლება ცოტა შორსა გვიყვანოს იმდენად რამდენად ბიზნესისათვის შეიძლება არსებობდეს მსგავსი ტიპის ცნებები, ცოტა თე ის არის, რა ქვია, არა მისაღები, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ბიზნესის წარმომადგენლისთვის მაგალითისათვის თუ ვივიჟელებ, შეიძლება რაღაც ბაზარი იყოს სტრატეგიული, რაღაც ბაზარი იყოს ტაქტიკური, რაღაც ბაზარი იყოს შეიძლება ექსპერიმენტული, რაღაც ბაზარი შეიძლება იყოს ახალი პროდუქციის დასატესტი, რაღაც ბაზარი იყოს საერთოდ ინოვაციური პროდუქციის, ასე ვთქვათ, შექმნისათვის განკუთვნილი და ასე შემდეგ. ანუ ესე არ ხდება ხოლმე, რომ აი ეს პრიორიტეტია, ეს პრიორიტეტი არ არის. ჩინეთის ბაზარი მაგალითად ამ ცოტა შეიძლება გარკვეულწოდ ექსპერიმენტად ჩაითვალოს ქართული ბაზრისათვის, იმდენად რამდენადაც აბსოლუტურად განსხვავებული მოხმარების კულტურის ბაზარია და ქმნის აბსოლუტურად განსხვავებულ შესაძლებლობებს ქართული მეღვინეობისათვის, რომელსაც ერთ-ერთ ბაზარს ვერ შეადარებ თქვენ. მაშინ როდესაც ინგლისის ბაზარი და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარი, უზარმაზარი ღვინის ბაზარი შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს უნდა იყოს ფაქტობრივად სტრატეგიულ ბაზრებში უნდა შეიყვანონ მეწარმეება, იმდენად რამდენადაც იქ არის სტაბილური მაღალფასიანი მაღალხარისხიანი და ევროკავშირის ბაზარზეც იგივე შეიძლება ითქვას. მაგალითად ვიტყოდი, რომ აღმოსავლეთ ევროპის და ბალტიისპირეთის ბაზრებს კიდე გამოვიყენებდი როგორც ფანჯარას ევროპაში უფერი ზონად, რომ ვისწავლო ევროპასთან ურთიერთობა როგორც ბიზნესო. ამიტომ ესე დაყოფ ალბათ, რომ აი რუსეთი არის პრიორიტეტი, ინგლისი არ არის პრიორიტეტი. მე მგონი რუსეთს არ არის პრიორიტეტი. ნაკლებად პრიორიტეტი ალბათ ბიზნესისთვის საკმაოდ, ასე ვთქვა. ხო, ეს თოცა მარტო ბიზნესის ჭრილში განვიხილოთ, ბატონ ლევან, თუმცა თქვენ იცით, ჩემი პოლიტიკური პრეფერენციები ამასთან დაკავშირებით, მოსაზრებები, თქვენ იცით, რომ მე არ განვიხილავ კულტურას, სპორტს, ეკონომიკას, ბიზნესსაც კი თვინიერ დამოუკიდებლად პოლიტიკისაგან, მით უმეტეს ჩვენ გვარ სახელმწიფოში. ეს განსხვავებულობა არის ჩვენ შორის ამასთან დაკავშირებით კიდე სხვა საუბრის თემა. მე მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ გდანის და კიდე როგორი ხას რაიონია, ხო? თუ მარტო გდანი, ბატონ ლევან. მუხიანისა და გდანის. მუხიანისა და გდანის ამომრჩელებსაც უსურვო წარმატება, დაგემშვიდობოთ და აუცილებლად იმ იმედით დაგემშვიდობოთ, რომ მომავალში შევხვდებით რადიო თუ ტელეეთერში. თუ გნებავთ ერთ თქვენ გადაცემის სპეციფიკიდან მომდინარე, მაინც ვიტყოდი, რომ რუსეთის ბაზარზე თუ საუბრობთ ჩვენ, მაინც როგორც საწყო პოლიტიკური რისკის ხორეს, მე პირადად ნებისმიერ ბიზნესმენს ურჩევდი, რომ რუსეთის ბაზრის მაღალი პოლიტიკური რისკი ყოველთვის გათვალისწინებული ქონდეს და შესაბამისად იმოქმედოს თავის გადაწყვეტილებებში რუსეთის ბაზართან მიმართებით. ჩვენს დაახლოებით 20-წუთიან, ჩვენს 20-წუთიან დიალოგში მე ბევრი და მომეწონა თქვენი მოსაზრებებიდან, მაგრამ ამ უკანასკნელ სიტყვას გამოვარჩევ, ბატონ ლევან, და გემშვიდობებით, წარმატების იმედით. ნახვამდის. Ты
დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა ვექტორი, ჩვენ გვყავდა ორი სტუმარი, ბატონი ირაკლი სესიაშვილი და ბატონი ლევან კობერიძე, ორთავენი არიან დეპუტატობის კანდიდატები პარტია ქართული ოცნებიდან, ერთი ყარელსა და თელავში, ხოლო მეორე გლდანსა და მუხიანში, ერთ-ერთ უბანში ყოველ შემთხვევაში. მე მათ, უფრო ზუსტად მათ ამომრჩეველს წარმატებას უსურებ, ხოლო მე და გიორგი ცხვიტავა ერთად უკვე დაგიბრუნდებით მომავალ ორშაბათს. ნახვამდის. საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაკენ.